4 აპრილს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში რუსული ესტრადის ვარსკვლავების ლეონი დაგუტინისა და ანჟელიკა ვარუმის კონცერტი ჩატარდა. მათ შეასრულეს მსმენელთათვის კარგად ნაცნობი და საყვარელი ჰიტები, ასევე რამდენიმე ახალი სიმღერა. ქართველი მსმენელი ამ კონცერტით დიდად ნასიამოვნები დარჩა. მომღერლებიც გაოცებულნი დარჩნენ პუბლიკის ასეთი დახვედრით. Работать концерт это наша. ჩვენ ყოველთვის მზად ვართ საქართველოში ვიზიტისთვის. კონცერტები ეს ჩვენი ცხოვრება, ჩვენი სამსახურია. Делаем еще и говорит, что я очень попросила. ჩვენ აღფრთოვანებულები ვართ, ძალიან გვენატრებოდი და ბოლოს და ბოლოს ჩამოვედით. ორგანიზატორებთან გვაქვს მოლაპარაკება, რომ ზაფხულში გამართოს საცეკვაო მუსიკის კონცერტი. ამიტომ ვისაც უყვარს ცეკვა, ზაფხულში ველით. Еще мы хотим сказать грузинской публике. მინდა უთხრა ქართულ პუბლიკას, რომ მათგან დღეს მივიღეთ ძალიან ბევრი დადებითი ემოცია და დიდი სითბო. ახლა ჩვენ გვინდა ქართულ მსმენელს მიუძღვნათ ჩვენი აპლოდისმენტები. Браво! Спасибо.